მოგესალმებით ბიჭი ძვირფას მაყურებლებო. ჩვენ ვიმყოფებით წალტუბოს რაიონის სოფელ ტყაჩირში. ვეწვიეთ ნანუკა ჟორჟოლიას. მის ცხოვრების ისტორია ჩვენ ერთხელ უკვე მოვისმინეთ. ეს არის ადამიანი, რომელიც არასდროს ჯერდება მიღწეულს და ყოველთვის გამს ნაბიჯებს წინ. მართლა? ნანუკა, დღეს საკმაოდ რთული, მაგრამ სასიამოვნო გამოწვევის წინაშე ხარ. ხო, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამოწვევა ტყაჩირზე რატომ გავიცინეთ, იმიტომ რომ მანამდე მეცადინეობი და რამე არ შეგვშლო და იმიტომ რომ ეს მართლა ითხოვს დიდ რესურს ჩვენგან. ტყაჩირამდე იყო ფშკვიტი, ხა იქნება პატრიკეთი. საერთაშორის რომ მოვდიოდი ვნახე როგორ სიყვარულით ხდება ყველა. ხა რეალურად ჩემი ენერგია ეს არის და აუცილებლად იქნება გეგუთი, იმიტომ რომ მე რა იქ წერენ რომ თუ აი რაღაც აქ ხარ გეგუთი რატომ და გამოგვიტავა. გეგუთი ცალკე უნდა იყოს. ის ცალკე პატივს იმსახურებს იმ თვალსაზრისით რომ დიდია უბრალოდ უფრო და მეტი შეხვედრა საჭირო. მეც მგონია რომ ჩემს ცხოვრებაში ახლა არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოწვევა. და მეც მგონია რომ როდესაც რაღაცას 22 და 23 წელი აკეთებ და მე ტელევიზიაში ამდენი წელი ვიყავ ერთი და იგივე საქმე დაკავებული, აი მე რე უცებ აი შანსი. მოკლედ ძალიან მაგარი რესტარტია რა. ვფიქრობ რომ გადაწურთვა ჭირდება ყველაფერს და აი მოკლედ აი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწურთვა ჩემთვის როგორც ადამიანისთვის, სუბიექტისთვის, ცალკე მყოფი ტიპისთვის, რომლისთვისაც აუცილებელია რომ თავისი საჭიროება იგრძნოს ძალიან ისე. მაგრამ ნანუკა ძალიან მოსაწონია შენი განვლილი გზა მომავალი პოლიტიკოსისთვის. პრინციპში ხომ მთელი ცხოვრება ემსახურები ხალხს და მათ სიყვარულს. ხარ ყველა ქართლის ოჯახში ყოველ კვირას და ეს საქართველოს ფარგლებსაც კი ცდება. ყოველთვის შეხება ქონდა ემიგრანტებთანაც კი. რამდენად გეხმარება ეს დღეს? პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ეცა მთელი ცხოვრება ხალხისთვის ვერ ვიტყვი, ალბათ მქონდა, როცა რადგან პოლიტიკის ნაწილში ვიყავი და შესაბამისად ახლა ვერ ვერ დავაქნევ თავს, იმიტომ რომ იყო ეს ნაწილი. თავის შეცდომებით, თავის პლუსებით, თავის მინუსებით, მაგრამ ეს ნაწილი ჩემს ცხოვრებაში იყო. ნანუკა შოუც იყო ფერადი ბედნიერი გადაცემა და სხვა ნანუკა უფრო მეტად არის ის გადაცემა, ხო, უფრო მეტად არის იმ მოქალაქებზე, ვისაც მე რეალურად ახლა ხვდები. ყოველდღიურ შეხვედრებში. იცი რა არის? ხო, რეალურად ეგ არის ის, რის გამოც ალბათ იფიქრეს, რომ ნანუკა ქნო წავდეს და ალბათ მარტო ეგ არა. იცი როგორ რაღაცა? ტიპიც უნდა იყო ეგეთი, რომ ეს გისწორდებოდეს რა. ანუ ის რომ მე სტუდიაში, ანუ მე რომ პირობითაც მასპინძელოს ვყირი და მე ბებო გამოდის ან ახალგაზრდა და ავტომატურად გონია რომ ნანუკასთან არის გადაცემაში და იწყებს მოყოლას, იცი რა პრობლემა მაგ ბებო? კი არ უნდა კითხო. ანუ თვითონ იწყებს მოყოლას. და პოლიტიკოსები რო დადიან, ხო, ნებე რო გზადა მიგე, წყალი არ მაგაზერ მაქვს. მე მაგას არ მოვნებენ. მე მოვნებიან. აი მაგალითად ახლა მაღლაკში ვიყავი და ბებო მომიყვა, როგორც ერთი შვილი გარდაიცვალა, მეორე გარდაიცვალა, რა ტიპის პრობლემები აქვს, ვიღაცას დიაბეტი აქვს, ვიღაცას სხვა ტიპის. მე მიყვებიან თავის ადამიანურ პრობლემებს. და ის ბებო ზამბედნიერი იყო, ცოტა ფსიქოლოგის როლი როგა, ხო იცი? ზამბედნიერი, რომ დამლაპარაკებელი არ ყავს, მარტო არ არის არავინ, მე მოვუსმინე, დაიცალა და მიყვდა რომ იმწუდას კარგათაა. და შესაბამისად, მაგრამ ეხა ეს ხო საკმარისი არ არის, ეს არის გაცნობიტი ამბავი, იმან უნდა იცოდეს, რომ ხვალდას ზეგაც, მაზეგაც მე მისიანი ვარ და მისი წარმომადგენელი ვარ. ზოგადად ეხა მისიანს და მის წარმომადგენელს ერთ მოკლეს ვიტყვი და მე რაღაც ამ ბოლო დროს ავიწყდებათ ადამიანებს რეალურად რატომ არსებობენ, რასაც რატო ხდებიან პარლამენტში. მე ზოგადად მაჟორიტარული სტრუქტურა მომწონს. ჩემ შულს მარიამს არ მომწონს და ის იბრძოდა იმისთვის, რომ გაუქმებულიყო მაჟორიტარი. მე ძალიან მომწონს და სიმართლე გითხრათ, მე რომ მივხვდი რომ ეს უქმდება და ბოლოა და მე ესეც კიდევ გამოიყენე იმ შანსად. პირველი მცდელობაა შენთვის? ხო, მე არასოდეს არ მაგრამ ვიფიქრე რომ ბოლო შანსი მაქვს, იმიტომ რომ მე ხო უქმდება მაჟორიტარი და აღარ იქნება. მაგრამ ძალიან მაგარია, რომ იცი რომ აი ლეილამ, ჯუმბერიმ, თამაზი, მაია მოქცა ხმა. იმიტომ რომ რაღაცა სხვა განცდა გაქვს, ჩემი აზრით უფრო მაგარი ტიპი ხარ რა. აი პროპორციაში შედი, კი არ ვაბის არ ვაკნინებ, ხა სწორად გამიგონ, ჩემმა მეგობრებმა, ახლობლებმა, ადამიანებსაც დიდ პატივს მე ხო სიაზე ვარ თქვენ ტრახა. პარტიით, აი ეს კიდე მე მესმის რომ იქ აბსოლუტურად სხვა ტიპის ენერგია გჭირდება, სხვა ტიპის მუშაობა გჭირდება, მაგრამ აი მე ვიქნები აი ტყაჩირის, ოფშკვითის, ბანოჯის, არ გამომჩეს ბევრი სოფლის რაღაცა სუჩემი ჩამოვთვალე იქეთ ახა დიდი ჯიხაიშის და ასე შემდეგ წარმომადგენელი რო ეთყვი. იმ სხვა რამეა რა. ნანუკა, გარდა იმისა, რომ გიყვებია რეალურ პრობლემებს, იმიტომ რომ ხო ხე პოლიტიკოს დამსგავსი ყიცი რატო? რაღაცაზე რომ მომენენ დილა როგორ გაქვს მე? ჩემი ოფშკვიტი, ჩემი პარცხანაყანა ვიცხად რა? ესეც უნდა. ვთები რომ ყველა ერთნაირი ხდება, მაგრამ გინდა რომ იმ შენზე ისაუბრო რა.
რა არის მოსახლეობის ყველაზე მწვავე პრობლემა, რასაც გიყვებია? იცი რა, მე როდესაც მეკითხებიან, რომ აი შენ იცი მაგ რაიონის პრობლემა, სადაც არ უნდა წახვალ, ხო, გურიაში წახვალ, კახეთში წახვალ, სადაც წახვალ ხარჩამოთვლი, ხო? ყველგან პრობლემა არის სიღარიბე. თუმცა არსებობს უფრო ძლიერი სოფლები, აი მაგალითად პირობითად ოფშკვეთი ძალიან ძლიერი სოფელი იყო და რო შეხედავ ამდენი კარგი სახლი, მე იშვიათად მინახავს, ხა იმიტომ გამახსენდა რომ იქ ვიყავ. მაგრამ დღეს მაინც არის რომ ძირი არ არსაოს მე ოჯახში არ ყოფილი სადაც ემიგრანტი არ არის. ეგეთი ოჯახი არსაოს, მაგრამ აი მაგალითად არის ის რომ 21 საუკუნეში გეუბნებიან რომ დიდ სოფელში სადაც მაგალითად 4000 კაცი ცხოვრობს, ან 3000 კაცი ცხოვრობს, ან არ ვიცი, თუნდაც 2000 კაცი ცხოვრობს, სკოლა არ არის. ეხლა ჩემთვის ეგ არის უდიდესი პრობლემა. იმიტომ რომ რაღაცა მგონია რომ 21 საუკუნეში ყველა ბავშვი კომპიუტერი კი არა და რაღაცებს რო საუბრობთ იქ შორ თბილისში რომ ვართ და რაღაცნაირად ჩვენ შორიდან სხვა პრობლემები წარმოგვიდგენენ, ინტერნეტი რო არის ჭერს და ნერვები როგორ შეიძლება, ინტერნეტი რო არის ჭერს და ნერვები კი არ გვეშლება, აი აქ სოფლები სადაც ბავშვები სკოლაში ვერ დადიან, იმიტომ რომ იმას დედა ემიგრაციაში ყავს წასული, მამას თავის პრობლემებია, ბებია მოხუცია სკოლაში ვერ მიყვება, ანუ ამდენ კილომეტრს სკოლისთვის ვერ გაივლის, ანუ ამ ტიპის პრობლემებია აქ ხო ხდებით და შესაბამისად მე კი დამიწუნეს რომ ვამბობ რომ არავს რომ გავშრიო, რა სიზა მამითიო და აი რა სვიზა მაგერ ვანახებ. იმიტომ რომ არის, ეხლა შეიძლება ის იმედი მაქვს რომ ყარვის გაშლა არ დამჭირდება, იმიტომ რომ ოპოზიცია მოვა უმრავლესობაში და ამ სოფლებს ეშველებათ. მაგრამ აი მაგალითად სიტყვაზე აი ვიღაცას რომ საძოვარ მიწას ართმევენ სხვადასხვა ტიპის სოფლებში, იმას უნდა წაყვე გუბერნიასთან ყარავი უნდა გაშალო, გზა უნდა გადაუკეტო და გუბერნატორმა უნდა იცოდეს რომ პრობლემებს შეუქმნი და ყარავს არ მანამდე არ დაკეცო, მოკლედ აი არის რაღაცა ტიპის პრობლემები რომელიც ასე უნდა მოგვარდეს, არის რაღაცა ტიპის პრობლემები სადაც ტელევიზია საჭირო. არის თანიცი რა არის პლუს ხო არის ის რომ შენ უკვე გაქვს შენი აუდიტორია მყავს ამ ხელა ხო სოციალურ მედიაში სხვა შეერს უნდა ვთქვა რომ ემიგრაციაში წასული ხალხი მე ჯერ ფოტო არ დამედია სოფლიდან ვიღაცამ რა უწევს ვაი მე ჩემი ზოში ხარ ვაი მე მან დედა ჩემ შეუარე იმიტომ ის ხა წასული ემიგრაციაში ენატრება თავისო ვაი მე კარალიოკი წაიღე რამდენიც გინდა იმიტომ რომ რო დავდე ყველა ზოში მოპარავ ნიტო კარალიოკი ანუ ის გეუბნება ამას ანუ რისი თქვა მე იცი რომ აი ამ ჩემი სოციალურ მედიასთან მაინც მაკავშირი ამ სოფლებთან, იმიტომ რომ ემიგრაციაში წასული ხალხი ხო მობმული ყავს სოციალურ მედიაში. მაგრამ ეს ხო ჩემთვის უდიდესი აუდიტორია. ანუ სულ რო ტელევიზია არ არსებობდეს, ხო ხო მე შემიძლია ამ ტიპის, ანუ ყანაში კი არის ბუტკუტებს, რომ ეხლა პრობლემა მაქვს. არა, ნანუკა ჟოჟოლიანი დაშჩექს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ ოფშკვიში, ტყაჩირში, კონკრეტულად ამ სოფლებში არსებობს ასეთ ტიპის პრობლემები და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემი ცნობადობა ამ ხალხის ბენეფიტია. ჩემი ხა ამ ჩემი ცნობადობით, ამ ჩემი აუდიტორიით, მილიონ ნახევარი გამომწერით, ყველაფერს რო ერთიანებ ხა ტელევიზიით, ახლა უნდა ისარგებლოს ამ ხალხმა, ვინც მე მანდობს ხმას და გულს მარტო ხმარ მინდა. როგორ ხვდებიან? აი რეაქცია როგორია? საერთოდ ხვდება და ვინც არ მანდობს, ისიც. შეიძლება შეიძლება ფიქრობს რომ რაღაცა, მაგრამ იმისიან ჩვიქნები. ძალიან კარგად ხვდებიან. ჯერ ისე დავიწყოთ. ისინი ვინც არ განდობს, როგორ? ხო, ისინი ვინც არ მანდობს, იმის რაღაცას გავაკეთებ და იმის გულს. აი ისინი როგორ ხვდებიან? იცით როგორ ტიპია? მე სხვადასხვა არის. არსებობს ესეთ ტიპის ამოჩული აღარ შემოგვიდა შენიანი ვარ. ესე იგი ხვდები რომ ის ოჯახი წავლი სახელი სადღაც მუშაობს. მე ხო თან სუმარტო დავდივარ კამერების გარშე და ყველაფერს გარშე. მეგობართ ერთად ჩამოვედიო ხო? იცი როგორ არის? ხო, ანი ჩემი მეგობარია, ჩემი შვილი და ბევრი იყვნენ, რაღაცა მომიგროვდნენ და უკვე მივხვდი რომ ხალხს ვაშინებდი და ამათეონებდი რომ ნუ დადიხარ ჩემთან და მარტო რომ მიდიხარ, მისინან უკვე მიდიხარ. არა აქ მუშაობა ის ლურჯია, ყვითელია, წითელია, მუშა. მაინც იმის განსაცდელი სიახლოვეს ხო? ჩემთან სიახლოვე ხა ზუსტად ყველა მიყურებდა მე. თუ ახ ამ დიდი ხალხით მიდიხარ, უკვე აფრთხობ და აშინებ და შესაბამისად ძალიან წინამდები ვარ ამ რაღაცა დიდი სიარული. მოკლედ აი რო გითხრათ 4 ისეთი აი 4 აგრესიული ამბავი ხარ ახს გულისხმობ აგრესიაში. ერთი ყოლის გამყიდველი იყო რომელიც არ დამელაპარაკა და მე ამას მიჩული არ ვარ რო არ მელაპარაკებიან. ერთი ქალი იყო რა გამოვედი არ დამელაპარაკა და მაგასაც მიჩული არ ვარ. ერთი ბიჭი იყო ცოტა მეძველ ბიჭანაი. ამას შეიძლება უფრო იყოს შეჩუნა მეძახე და ისევე ძახე ქალაჩუნა რა შენ ხარ ქალაჩუნა ხარ იმიტომ ხო აი ძალიან ქალაჩუნა მეძახე და სოფელი ტარს მიკრავდა რომ წავალ ყველას მოუყვებით რა უქენი ამას და ამას სოსახელი დაგვარიყოს. შესაბამისად და ერთი კაცი იყო რომელიც ქართული ოცნების ამორჩეველი კი არისო. ამას ისე აგინა ესენი სუწყევლა ბიძინა ნუ ისყულებით გოხვეწავთ. კაჩკ დაიხალა რა. აი ყველა ხელის რომ მოდის და რომ ეხვეწება რა ხვა მომეც და მე რო ეკარგება. მითხრა რომ ყველა აფერისტები ხარ თქვა. აი ნანუკა ეს მინდოდა მეკითხა ამბო პოლიტიკოსს ვემსგავსებიო. ხო იცი რა ადვილია აკრიტიკო პოლიტიკოსს ძირითადად მუდმივად ეს გვესმის. არ დამსგავსე პოლიტიკოსს მაინც ვერ მიიღებენ ამას. ანუ დღევანდელი ქართული გაგებით ხალხო სადაც მიდიორ სოფელში ყველგან ცასმონებიან. აი შენი ცირატო ხარ კაი გოგო. რო ამბობ რა პოლიტიკოსი ეზიზღებათ. არ უყვართ პოლიტიკოსები, იცი როგორ არ უყვარ? იმიტომ რომ
ეს ბლა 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 ხმა მომეცი და 4 წელი არ უნდა მე ჯერ სოფელში არ ყოფილა, სადაც მაჟორიტარი მეორე ჯერ ჩავიდა. ხო, შენ რა აღმოაჩინე, რეალურად იტყუებიან ამ წინასაარჩევნო კამპანიის დროს პოლიტიკოსების თუ ხმთელობა? იტყუებიან, ხარ ანე? ეხა ჩემ თმე რთული ამოცანის თან შევდგავარ, იმიტომ რომ 4 ამხალა რაიონი ხო ხო, თან ძალიან რთული რაიონები, ძალიან. ეხა ნუ წყალტუბა და სამტრედია მაინც სხვა რამეა და თან აქ ნაციონალური მოძრაობა ძალიან ძლიერი. მაგრამ ხონში ხალხს ისე უჭირთ, ვანის სოფლებში ხალხს ისე, იმიტომ რომ ამ რაიონებს უფრო ძლიერი სოფლები აქვთ, პირობითად უფრო მეტი. იმათ არა, მაგრამ ეხა წარმოიდგინე თავის დროზე რომ ეყარა კენჭი წყალტუბას მაჟორიტარ დეპუტატად, ან სამტრედის, ან ვანის, ან ხონის, ხა რომელიმე სარეწყინოს. პირობითად საშუალო ავიღოთ 39 სოფელი მექნამდე. 39 სოფელზე პარლამენტში რა შეუძდავდგამდი? ყველა გამოსვლაზე, ანუ ხმას რო არიღებენ, არ ჩაურთავთ საერთოდ მიკროფონი მაჟორიტარ დეპუტატებს, ისე შედიან და ისე გამოდიან, რომ მაგრამ სამაგოდ მე მოგიყვებით მათ ბიზნესებზე. მე მოგიყვებით მათ გავლენებზე. მე მოგიყვებით მიწა რამდენად კი არის ყიდა დაიტრია ამა თუ იმ კარგ ადგილას. ანუ ეს იყო მაგათი мотиваცია და მოკეთ იცი რა არის? შეიძლება კომპეტენცია დამიწუნონ. ეხლა სხვებთან შედარებით, ხატია დეკანოიძესთან შედარებით, ლაკა ხოშტარიასთან შედარებით, ნიკამელე შეიძლება დამიწუნონ, მე ვიღებ ამას, ვისწავლე, არ არის პრობლემა. ესე მისწავლია ბევრი რამე, მაგრამ მოკეთ ძალიან უანგარო мотиваცია მაქვს რა. მე არ მოდივარ აქ იმისთვის, რომ კაბინეტში დაუჭდე და ისეთი კაბინეტი მაქვს, რომ გენი მე ეგეთ კაბინეტს ვერ მომცემე. აი ესეც მომწოს, რომ ამბობ, რომ შენ შტაბში ყოველთვის იქნება სივრცე პოლიტიკური შეხედულებების მიღმა. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ არ იცი ის მოტივაცია მაქვს, მოკლედ მე ამას განვიხილავ, როგორც ჩემს ცხოვრებაში ახალ პროექტს. ხო, მქონდა ნანუკაშო, ხო, მქონდა ენთუზიაზმი. ეხლა მაქვს ახალი პროექტი, რომ ახალი მოდელი შექმნა მაჟორიტარ დეპუტატების კანდიდატებს, რომელიც აქამდე არ ყოფილა. ცოტა შოუს დეტერჯენტს ეს შოუ სალანძღავს თქო, ნუ გონია თამად კაცო. მიშა ეს ქვეყანა სოფლიო რუკაზე და სოფლების საქართველოს რუკაზე იმიტომ დაიტანა, რომ ხო იცოდა ზუსტად ტელევიზორში როგორ მოხვედრილიყო. ხო. და იცოდა ეს როგორ გაეკეთებინა სანახაობა, ცუდი სიტყვა რატო გონია თამ ხალხ. ხო და შესაბამისად სანახაობებს შევქმნით თითო-თითო სოფელზე, ისეც რომ აი დღეს რომ აი წარმოიდგინეთ თან მოკლედ ნიუსში უნდა მოხვდე რა. ხო, ყველა ჟურნალისტის ობიექტივში უნდა მოხვდე. შესაბამისად, რაღაც უნდა შექმნა კონკრეტულ სოფელზე ისეთი, რომ შენ ჟურნალისტისთვის გახდე საინტერესო. ხო, და ამას ვიზავ მე. არ გეშინია რომ გაგაფუჭოს პოლიტიკა? კარგი რა. რეალურად. კარგი რა. როგორ უნდა გამაფუჭოს პოლიტიკა? მომავალ მოღვაწეობას გულისხმობ, ეს ხალხი. რას ვლაპარაკები? ვერ გამ მაგათთან დებატებში მე არ შევალ. ეს რაღაცა შენ დიდი წვერი გაგ, მე პატარა წვერი მაგ, შენ უფრო ლამაზი ხარ, მე უფრო ყაი ვარ. და გამორიცხულა მაგისთვის, რომ დრო დავყარგო. უკვე გამოთვლილი მაქვს. ხო, შეიძლება თავიდან რომ ეს დავთანხმდია მაჟორიტარობას, არ ჩემ თავს, ანუ არ ვმუშაობდი ფსიქოლოგიურად მოგებაზე. ანუ არ ვფიქრობდი რომ მოვიგებო. ეს ძალიან ჩავკეტა, მე ძალიან შორის ჩავკეტა. მაგრამ ეხა უკვე მეპარება ის რომ მაგრად მინდა რომ მოვიქო და ეხა უკვე დავიწყე ის დაგეგმები. ეხა ხო ჯერ სოფლებს გეგმავ რომ ამ სოფელში დავ. ეხა დავიწყე დაგეგმები რომ მე რომ მაჟორიტარი გავხდები, ესე იგი თითო სოფელში რამდენჯერ მოვასწრებ ჩასვლას თუ კვირაში ერთ სოფელში ჩავალ. უკვე ამას გეგმავ, აი იქრო ჩავალ, იმას სკოლა უნდა, ხო, ესე იგი უკვე ხვდები რომ აი ძალიან არ მომართული რომ უნდა გავიმარჯვა და რა ვქნა იმედი მაქვს რომ არ გავხვდები. გადაცემაზე რა საპირებს ხო ნანუკა როგორ გავხდები? უნდა დარჩეს, რას გქვია რას ვაპირებ? უნდა დარჩეს, მე გამიმართო. ყველაფერს ერთად მოასწრო. შენი ენერგიით არ გავიწევ. ეხლა ჩვენ ვაკეთებ დოკუმენტურ ფილმს, რას ასწრებს ნანუკა ჟერჟინელი სამ დღეში. მაგას რომ უყურე, მიხვდები რას ვასწრებს სამ დღეში. არა, მოასწრებ მაგას. ერთადერთი მთავარი არის ის რომ ენერგია მქონდეს რა. ამდენ წლის შემდეგ, როდესაც კვლავ წყალტუბაში ცხოვრობ, როგორ შეგვიძლია? ალბათ ყველაფერი გაცოცხდეს, ბავშვების ემოციები, ხო? აა, ძალიან მაგარია, ხო. აი, იქ რაღაც არ და დილით სახში ვარ, ფანჯარას რო გააღებ, არაფრის ხმა არის მის. მართ მოსმენა კერგინა, მეზობელი ცოლქმარ ერთმანეთს რას ლაპარაკობს, მე მესმის. რა გინდა, არ გინდა მესმის, აი ცოტა უხორხ მდგომარეობაში რო ხარ, ხო იცი, მაგრამ სუსი წყნარი ამ ტყეში, ამ ჩემ სიმწვანე ბახნარში და წყალტუბა ხო ესეთია. სუმწვანეს რაღაცა პარკი შუაში და სასწაულია რა და შესაბამისად ბეჟნეზეში ბავშვი ძახის რომ მეთრი აქ შემანძუკიო გუგეთახის ბიჩს ძალიან ამახმა გადავიხედე და იმიხვდი რომ აი ჩემი ბავშვობა არ მახსოვს მანძუკიეს რამდენად ვამოდი მაგრამ ალბათ სხვა რაღაცას ვეთყოდი მაგრამ აი ბიჭების სისხლის მშრობელი ვიყავი და შესაბამისად აი ჩემი ბავშვობა თან მე ვცხოვრობ იმ ქუჩაზე ახლა სადაც მე გავიზარდე ხო. თან ამ ადამიანებს პოლიტიკური კუთვნილების მიუხედავად აქვთ განცდა რომ მისი ნანუკიე ჩავიდა იქ, ხო ხვდები? აი ბაზარში რომ იყო. ხო, სუ პატარა რო ახსოვს. ხო, ზუსტად ეხა. რაღაცნაირად დადია რომ ბატონი გივიო, ღებ გივი, ბატონ გივიზე ამბობენ ჩემს კონკურენტზე. იმ ხერის კარგათო, მაგრამ ჩვენი ნანუკიეს კარგათ უხერს, ანუ ხო იცი იმერელი როგორია, თავისას არავის არ დაგაჩაგრინებს. ახლა მისი განცდა აქვს რომ მისი ვარ, რა და
Horavici, Halto Barchan, Semuts, Samara, Zamburit, he will South Sari, Mitor, Olechemagobari Satakzalulia. Emitor, Thomas, that Chemi Pausho, Chemi Gika, Chemik Aha, you got Henry, you got Severgam, Chemateleka, Plisham, Shamakai, Rakata Thomas, that Tens Lebis, I am Skalto Boshi, all Sudikal and Razi, Imamba, my Sportalada. Quarian, make up a bisana, how a trachadi and the making house teach the chums at Rel Megobre Marazita, Chemagobrevis, Applause, Mudio or Homer, or Ratsamatinaho. Tan, Scalto Warricham Pizan, Pibia Room, what comes at Dagarm House, Pizza Room, what comes at Dagarm House, Dida Zagarm House, Romelizan, is at Shemkablo Bashia, Cocos, two areas there. Hodzan, that she sometimes said is Mehoragat at Bacher, Hepes, Rochok, Eto Chok, at Zank, at our Ragatseps, Marisatraski, but kept home at the Ubedurabam Chersmara. Wacher Hepamas, the Tano, the Satsaka de Taji Taukzale, Titoga Wicketsi. Chem twist Zanishno and Adilas Gawicketsi, Mitamrams, Stadwitzadirom, Ikmi Rabizalas, the Energia, Simisas, Romere, Ragazza, Gamerzelebina, Isteha, Holocuchas, at Hotzola, at Gilas, Aris, at Scalto, but Scalto, but Scalto, Daji, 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 the Shesavam said, look at the highest jacket of Macra. Nanuka. Mariam Sundoda, politicashi, I said, Master Chamber, the Unda, Magram, the damn dust. Mariam Sunda, Magram, Mariam Swakot Hitunda, Mariam Vertman's where the soldiers were got out, Sorabash, Hospasha Hedulaba, Doctor. Ara, Mariam Yaris Ahali Tauba, Ahali Energia, Mariam Yaris Mumulis Gogo, Mariam Yaris Juan in Delitre, Nam to it. Mariam Kiara, Egg Boshevisuela, Pere Beat, Pertagama Boshevi, Arian, Swati Baby, Sire to Swati Baby Arian. Shesabamisad, the Mopikro Prom, Juan in del Tres, Memariams, Tuga Vimar Job, Daga Vimar Job, Medimaps, Memariams, Dout of Himem Kudreobas, Romis Outsi, me Isati Majoritari, we can be, Romas Outsi, but Muk at Chemi Rayon, Soplebi, you can be of all Sokol Chervs, Gatsless Nanuka. That's on a polar slitter, my child. Madame Mariami, Roberts, I see what holds upon the Bertmans. Mariams, Mariam at Mukatai. Chemert from the government, Mitraro, Mokleto, Madnanuk, or Ramdenato Bunebri component, Ikneva Sopelshio, the Rogor Gitsnobeno, Mitraro, Sidogur Kalaki, Rogor Argi, or so on Argi, or Sisagabitro, Mehotbil, Arsad, or Daudi, you are out Sora Pomragat Snaritz, or Sinam Dulish, Mukadat, Mr. Nanuka shows a sort of a cat of the Sinam Dulish, Chemi Bunebri at Ambawi, Arihak, Amhalshi, Amitomakama, Esnab, but there's Betinier Goras Tasche, I'm going to him dinner, Katam Debia, Amitomokoba, and you must be jealous from with the Hisa with the. They say, which is a card with themselves of Charlie because of the Gamitinus. Hodeshesava Missad Mariam Sak, Shishabi, Roragat Nairat, Artaga Bullingon, Sukonam Shisha, Roragatamas, where it as Twitonda, Beonapirashul, Taiki, Adama Bullingon. I cheva, minds, all the Nishno, and that's Garcendeva. With Harium Sakotan, moral tank compromises, the Aras of the Sarts Ahualo. The Arit Ragazas imit Urts on Gebiania, a political Sebihuambo, Ragaz Congrat Utam of the Rabbis Picker, and I magazine, to shake it Hebian Sapatriacus Dapinas, a Mitharino made three masses pickrop. To shake it pickrop. Mev pickrop from Sapatriacus, as did Dapinas abound, that's how it is. Baushovisca, Romlips that are out computer, Romlips at Huchit, Romlips that are out scholar, Romlips that are out to Romlips at Shiat. Is Quirana, Shelebam, Quirana, Shet, Institutia, the Tansapatriarco, Pinastabodes and Holodapinas, Archades. She said, me, Wambo Pamas, and Magalta drew the Satsum Kitrawen, Ragazza sexual room series of the Michel Barak make and change Sadwick, Remakolu to Sweet Kurum, and Kuranish all the Saksi or the Bednier Supplebada, two chum political Kutunlebitan, Sazu of Adamianes, Arshades Lebarum, Ragazza Chunt Mu Rebellia, the Menebirun and Ragazzi's Gamo. Me Wambo Pram, Kiragazza, Sadrizil Soviet Counties, Marasik or his company amak, Kumter, Minder, Ragazami's President, the Shokraro, of Chuba, Parvigina, Putrebida, asset it is. I'm going to go to the house. That's from Ragazza, you have to have the Ragazza to Gebian,
რაღაც ძალიან ვიწრო სეგმენტს გულისხმობ, აი ამ ქალი მეუბნება, რომ რა მაგარი გოგო ხარო, ხობეზე რო გადაწვერიო და ქალებს სულ უგვიცავო. სინამდვილეში აი აქ ეს მოსწონდის, პათოსით მოსწონს, როდესაც ვამბობთ, რომ ნუ არ დაგჩაგროს კაცმანო, ჩვენ რო გვაქვს წარმოდგენა, რომ სოფლებში ხალ, სოფლებში ხალხი ვერ გამოდის კი არა. ქალაქებში არიან ეგენი, ვინც ვერ გამოდიან და ვისაც ეშინიათ, თორე სოფლებში არიან შრომელებიც, აქ თუ ვინმე თანასწორია, ყანაში წადით და ნახავთ. ქალი და კაცი ერთნაირად შრომობს ხალხო. აქ არ არსებობს ეს მიდგომები, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ჯანსაღი მიდგომები აქ არის და სადაც ძალიან, ანუ ვინმე ჩაკოლვისთვის, ან ტაბურეტკისთვის, აქ ხალხი შრომობს. შესაბამისად, მოკლედ მე ვფიქრობ, რომ მე ყველაზე კაი ამომრჩეველი მყავს და იდარდოს იმან, ვინც ცენტრალურ ქალაქში. რომ მარიამი ხშირად არის შენთან. არა, მარიამი ხა ერთხელ იყო. საბა? საბაც ერთხელ იყო. და იმახსოვრა სამტრედიაც. სამტრედია და წყალტუბოში კარგად ვარ. ბანი ხონი ჯერ უჭირს. არა და ვანდახოს თუ იწვის, იმას თალკა კარგად იწვის და მერე სამტრედია დაისუჭის მანანო. მაგრამ მერი აღარ ამბობს რო ქობულეთს მერე. არა. დეპუტატობა იცის და მაჟორიტარობის შანსი არ გვაქვს. დეპუტატობა იცის, მაგრამ აი მაჟორიტარობაში ჯერ ვერ შევ. უკვე მალე ამასაც ისწავლეს. ნიკა გვარამიას დაწერილი სტატუსი საკმაოდ ემოციური იყო ჩემთვის და წარმომიდგენია როგორი იყო შენთვის, მაგრამ ეს ყველაზე მეტად ასახავს შენ რეალურ შინაგან სამყაროს და სწორ მიზნებს. ხო, იცი რა არის, მარიამმა რაღაცნაირად წერდა ნოუთებში, რა არის შენი ამბავი, რაზეც დაგარტყავენ და რა არის შენი პლიუსი. და ესე ჩამოწერა თავისთვის რა, რომ ემუშავა მე ამაზე და რაღაცა დაწერა, ეს დიდი არსა დამიწერა და ბიჭო რა წავიკითხე. ეს რაღაცა ჩემი შვილის თვალით აღქმული რაღაცა ნანუკა და რატო გამახსენდა ახლა ნიკაზე. მე მივხვდი რითი ამაყობს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ მარიამი თვლის რომ საკუთარი თავი მე შევქმანი. მარიამმა იცის მე რამდენ შრომა. მარიამა იცის. ფასად მოვიდა ეს ყველაფერი. მარიამა იცის მე საიდან მივიღე ეს ყველაფერი. მარიამა იცის მე სამსახურის ამონტაჟოში რამდენი ვარ. მე იცის დაგეგმვაზე რამდენი ვარ. მე იცის სად როგორ წავალ. მარიამა იცის რომ მე ძალიან hard worker-ი ვარ. ძალიან მიყვარს შრომა. შესაბამისად მოკლედ მე მივხვდი რომ მარიამს ყველაზე მეტად ჩემში ეს მოსწონს. და სინამდვილეში მე მგონია რომ თუ ამ ქვეყანაზე რამე შევქმენი, რამე სტატუსი ჩემგან, სწორი და ღირებული ეს არის ჩემი შვილების დედობა. იმიტომ რომ მე მყავს ორი ძალიან კარგი შვილი. მართლა ძალიან კარგი შვილი მოყავს და მე მგონია რომ მე ვარ ძალიან კარგი დედა. აი თუ შემიძლია ვთქვა რომ რაღაც ვარ, ვარ ძალიან კარგი დედა. რას ნიშნავს აი შენთვის იყო კარგი დედა? მე მოახერხე ის რომ ჩემი შვილებისთვის სრული თავისუფალი სივრცის მიცემა. მიუხედავად იმისა რომ ეს არ არის მარტივი, მიუხედავად იმისა რომ შენი შვილი იღებს ისეთ გადაწყვეტილებას ან აკეთებს ისეთ რაღაც რომ აი ჯანმრთელობისთვის საშიშია. ვაიმე რამე არ მოუვიდეს, ვაიმე მე იქ არ ვარ და ეს ყოველა დედა საქმე რამდენი წელს ხარ არ აღმშოვა. მე მოახერხე დოზის სწორი, ნაკეთ მე მოახერხე ჩემი შვილების გაშვება სწორად და დოზირებულად, რომ ისინი არ იყვნენ ჩემი ფრთის ქვეშ და მე ისინი არ მოვგუდო. და არ მივსცე არა რა ქნიშნობა რაც უიათ რა ხურიათ რა საკეთებენ. არაც თუ ეს განათლების საკითხის მიღებაში წარჩავერანო. და მათთვის სწორი ღირებულებების შექმნა მოახერხე, იმიტომ რომ აი რაღაცა გარიგებებით, ახლა მაგალითად საბას თუ არ გავურიდი არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ხო ეს არის ფორმა, აი მაგალითად რა უნდა წონის დაკლებაშიც კი ფული მომთხოვა. ხო ეს სწორი მოტივაცია რა. ბავშვი ბიზნესმენია ბავშვობიდან, ეხლა ბრა. რა უნდა იცი ბავშვმა, იცი ბავშვობიდან ფული როგორ აკეთოს. შესაბამისად აი ეს მაგრამ დამსახურებულად და ნიშნებით ხო. როდესაც შენ წონაში იკლებე შრომა. რა თქმა უნდა. მაგალითად ციგნის კითხოშიც ითხოვს. ხო ხვდები, მაგრამ შედებ მიდის იქ ვაჭრობა, ბევრია ცოტა, მაგრამ მე მინდა რომ მივიღო მისგან ის, რომ მან წაიკითხოს რაღაცა ამდენი წიგნი ამ რესურსში. მე ის ფიქრობს, რომ ამაში სანაცვლოდ რაღაც უნდა მიიღოს. რატომაც არა. ხო ხვდები რას გიხსნი და შესაბამისად ვაიმე რას აკეთებს ბავშვებს აფუჭებს თუ რაღაცა ისე. რა სწავლი სწორად დასახულ მიზნებს. ხო, მიზნისკენ ჩვენ რაღაცებით უნდა ვიარო. ჩემ შვილებს ესე დადიან. ნანუკა, თემები, რომელსაც მარიამა დაწერა, რომ შეიძლება დაგარტყა, ბევრი იყო. იცი რა არის? მთავარ თემა რაც იყო, ეს იყო ჩემი ყოფილი ქორწინება. ამ თემაზე ბევრს არ ვისაუბრებ. არ არის ეს ჩემთვის სასიამოვნო თემა, ეს ჩემთვის გუშინ წინდელი დღეა, დღეს ჩემს ცხოვრებაში სხვა ეტაპია, მაგრამ მთავარი არის ეს. კომპეტენციის ნაწილში მარიამ ფიქრობს, რომ სამუშაო მაქვს, მეც ესო ფიქრობ, რომ სამუშაო მაქვს, მაგრამ მე ამაზე ვიმუშავებ, ისე ვიმუშავებ, რომ შეიძლება ბევრ კომპეტენტურზე უფრო მეტი ვიცოდე ის კანონ პროექტი, რომელსაც მე ხო ახმას მივცემ, ამის გარანტიას ვაძლევ მათ. და მეორე საკითხი კიდევ რაც მითხრა, ხო ეს რაღაცნაირი რაც ჩემ პლუსია, წამოცდომები, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მე ისე მეტყოლებ, როგორც ხალხს ჩემი კარგად ესმის მოკლედ და აი ეს რაღაცა ნაციონალენაზე და მშობლიურ ენაზე რაც ყველაზე კარგად გესმის, რა თქმა უნდა. ნანუკ, ამბობ რომ შენ ცხოვრებაში სხვა ეტაპია ეხლა და ეს ყველაფერზე გეტყობა. ენერგიული სულიყავი, მაგრამ ასეთი ლამაზი მართლა არ ასწორებს. მადლობა. ანათებ, რა ხდება შენ ცხოვრებაში? მიცეზი მაქვს რომ ანათებ.
ბედნიერი ხარ. ხო, შეყვარებული ხარ. არ ვიცი, ამას ვიტყვი თუ არა, ბედნიერი ვარ, არ ვიცი ესე, იმიტომ რომ მგონია რომ მე რაღაცა შავი გიშრით უნდა ვიარო. რამდენი ვთქვი რომ ბედნიერი ვარ, იმდენი შავი გიშრით მომიწევა. შავი გიშრით არ დავდივარ, მაგრამ ძალიან ჯერა იმისი რომ ენერგიანი თავარი ხახნა. მე სულ ამბობ, რატო ვარ ესე რომ გადავდივარ, ხანდახან მეც ვიღლებ, ხანდახან კი არა ისე ვიღლებ, რომ ძალიან აი გუშინ 7-6-ი ვიარე, 7 კილომეტრი და 600 ეს იყო ძალიან ცუდი დღე ჩვენთვის. აი 10 კილომეტრი, 11 კილომეტრი. ხო, მინიმუმ არის 600. თან ახლა მე რო საფლავში მიდიარ, გამარჯობა, ხო არ ვიძახილა, ხო არ ვიქნებ ხოს და ხო არ ჩავირქუნა, შევიდე, უნდა მოусმინა. მე რა უნდა დაელაპარაკო? ეს არის ყველას მაგას ჯობია მიწავდეს და ის დაუგო მართლა ასვალტი, იმიტომ რომ ეს ხო ძალიან დიდი ენერგია ლაპარაკი, ხო ეს ადამიანი ყველას დიდ ენერგიას ხარჯავს. შესაბამისად ეს სოფელის პრობლემები, მაგრამ სულ ამბობ, რომ ჩვენი ეს კამპანია უნდა იყოს აი ესეთი, იმიტომ რომ ამას რომ გასცემ, მე ამას იღებ. თუ გასცემ აგრესიას, მე აგრესიას იღებს. ანუ მოკლედ ჩემი აზრით ეს ენერგიული ფიდბექი არის ყველაზე მთავარი რა. რო იმან უნდა შე რო იქედან წახვალ ის უნდა იყოს ძალიან კმაყოფილი. ნუ შეიძლება კიდე კამპანიაზე არ გადამეხვიოთ ეს. არა, ეხა მაგენერგიაზე გალაპარაკებ და შესაბამისად მგონია რომ აი ამას რო ვასხივებ, ხო ხვდები და მაგრამ არსებობს ნეგატიური ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ადამიანი გიგზავნის, აი შემოგხედავს ყველა სხვა რუხარია, მაგრამ რაღაცა უნებლიადაც მგონი არსებობს ესეთი ენერგია. ხო, ზოგადად აიცი რა არის, მე მჯერა იმის, რომ მე შენ ენერგიას გიგზავნი და შენ მე ენერგიას მიგზავნი 1000ობით კილომეტრიდან. ძალიან შორიდან. და შესაბამისად მოკლედ აი ეს აი ხო ხვდები, ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, მე ზოგადად ამ თემებზე ლაპარაკი არ მინდა. აი მაგალითად ჩემთვის 4 წლის წინ რო გეკითხათ. ან 5 წლის წინ რო გეკითხათ, რომ ჩემს ცხოვრებაში აი ეს სეტაპი თუ იქნებოდა როდესმე, თუ იქნებოდა ეგეთი მყარი ორფეხზე დამდგარი, მე საერთოდ ყაუჭებს ვაბავ ადამიანებს. ადამიანი მჭირდება ცხოვრებაში, მე არ მჭირდება არავის დაცვა, არავის დახმარება, არავის ფინანსური გვერდში დგომა, არაფერი არ მჭირდება ადამიანებისგან. ხო ხვდებით, მე მჭირდება ის, რომ ეს ადამიანები ჩემ ცხოვრებაში არსებობდნენ, რომ მე მათ ყაუჭი გამოვდო. აი, ცუდათ რო ვარ, ან ფენიქეთეკ რომ მაქვს, ან უძილობა რომ მაქვს, უნდა ვიცვალო, უნდა დავხუჭო და უნდა წარმოვიდგინო, რომ ჩემს ცხოვრებაში არსებობს ადამიანი, ვისაც მე ყაუჭი ვდებ. და ჩემს ცხოვრებაში იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რომელიც მე გავიარე, მე რაღაცა ძალიან ძნელია, როდესაც 27 სასახლეში სადღაც მიდიან შენგან და ძალიან ცუდი ასაკია, ნაოჭების თვალსაჩინო იწყებ და აი ვიღაცა რომ მიდის ცუდია და მე მქონდა ეს ეტაპი, როდესაც აი მეგონა რომ ვეღარასოდეს ვეღარავის კაუჩს ვეღარ გამომდავდი, იმიტომ რომ ნდობის ფაქტორიდან გამომდინარე, იმიტომ რომ აღარ გავრისკავდი, იმიტომ რომ იმდენად ბევრი ტკივილი მომიტანა იმან, რომ ვიღაც ძალიან შემიყვარდა, მეგონა რომ აი ეს ეტაპები აღარ მექნებოდა და მეგონა რომ რაღაცა ნდობის ფაქტორიც აღარ მექნებოდა და ამაში აღარ შევიდოდი. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს რა ეტაპია ხე ჩემს ცხოვრებაში? მე დღეს ვარ ძალიან კარგად და რამდენი წელი დაგჭირდა რომ ეს ნდობა აღგედგინა ადამიანების მიმართ? ბიჭო, წელზე არ არის, ადამიანებზე არა. აი შეიძლება სწორ დროს სწორ ადგილას მოხვდე და მიხვდე რომ აი არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ის უნარი, რომ ეს ნდობა დაგიბრუნონ და მე თუ დღეს აი ამ კამპანიას ვატარებ, მე თუ დღეს აი ესე ძალიან ბედნიერი ვარ, ვარ იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებაში არსებობენ ადამიანები, ვისაც მე კაუჩს გამოვდა. ნანუკა, გიფიქრე თუ არა შექმნე თუ არა ოჯახს კიდევ? იცი რა არის, საერთოდ არაფერ შემჭირდება ოჯახის შექმნა ჩემი აზრით. მე მყავს ისე ვარსკვლავები გაქვს თვალებს მართლა. ვარსკვლავები ცოტა ხნის წინ იყავი ჩემთან გადაცემაში. Ну, არა, პრინციპში ჩავთელები ძალიან ცოტო. შენთან რა ყავა? ძალიან ცოტა, ძალიან ცოტო ყავით და თული პერიოდი ხო. იცი როგორ რაღაც, აი, არა აქვს მნიშვნელობა სტატუს, არა აქვს მნიშვნელობა რა სტატუსი გაქვს, არა აქვს მნიშვნელობა. ოღონდ ვარსკვლავი შეიძლება, ვარსკვლავი შეიძლება იყოს იქიდან გამომდინარე, რომ ეგრე ფებრო გამოვიდა და ტირილი რო დაიწყო რა და მინახა, ეგეც ვარსკვლავია ჩემი. ვარსკვლავია ჩემი ის, რომ ჩემი შვილები, ჩემი ეხანდელი ეტაპი, ვარსკვლავი ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ რაც შეეხება ოჯახის შექმნას, არაფერს ამჭირდება. აჰა. მე ვარ ხალი, რომელსაც შემიძლია ვიყო სრულფასოვანი მარტოხელა დედა. მე მარტოხელა დედა ვარ. ამ სიტყვის სრული გაგებით, ვარ მარტოხელა დედა ორი შვილის. მე მაქვს იმისი უნარი, რომ მივხვდეთ იმისა, რომ მარიამს თავისი მამა ძალიან ბევრ ამას უკეთებს, აბა ცალკე ურთიერთობა აქვს თავშურებისთვის, მაგრამ თავარი უღელი ჩემ შვილებთან მე მაქვს შებმული. შესაბამისად, მაგრამ მე საერთოდ მამძიმებს ეს უღელი. ხო. მე მაქვს შესაძლებლობა, რომ მე ოჯახში ჩემს ორ შვილთან, ჩვენ პატარა ოჯახი კარგად ვიყოთ. რაღაც არ მჭირდება რაღაცა სტატუსები და რაღაცები იმისთვის, რომ ბედნიერი ვიყო. ამიტომ აი ოჯახის შექმნა რას მომიტანს ახლა მე? აი შეყვარებული რო ხარ, როგორი ხდები? რა ცვლილებებს გრძნობ შენ თავში? იცი რა არის, შეყვარებული რო ვარ, ფეხებზე ვიკიდებ კრიტიკას. ხო. საერთოდ აღარ მაინტერესებს ჩემზე ვინ რას ლაპარაკობს, ვინ რას ამბობს. ანუ გაძლიერებს ყველაზე მეტად ალბათ. ნეგატივი აღარ მაქვს. საერთოდ მე მგონია რომ ბედნიერ ადამიანებს არ სალიათ
სუდი ამბისთვის. ანუ ბედნიერი როცა ადამიანი, ეს სულ ვიღაც როცა მაკრიტიკებს, ამბობენ რომ არ ხარ ბედნიერი. ანუ დესაც მომწერს რა, ოღონდ კრიტიკას როგორ მომჭანს რა კრიტიკას კი არ მომბაფა, აი ვიღაცა რაღაცას რომ დამწერს, აი რაღაცას ისეც, ჩემი აზრით არასწორს რა. ანუ ვიღაცა რომ მეტყვის, მაგის ხმარი ვეკითხები რომელი? რომელს ამალაპარაკებით და მე ხუთების ზანიბნევ ამ ჩემ შეკითხვაზე და შესაბამისად მე ამითი დროს ვიყენებ, რომ მე რაღაცნაირად მასთან თბილი კონტაქტი დავამყარდა. იცი როგორ რაღაცა, სულ მგონია რომ თუ ბედნიერი ხარ არ გცალი ამისთვის, რომ მითხარო აი შენი ყოფილი ან ყოფილის ყოფილი ან იმის დედა ან იმის ძმა არ გცალი ამისთვის. თუ პირადი შემხებლობა არ ქონდა ისეთი რომ მართლა ძალიან გატკინა და შენი წყენა ობიექტურია და მე მივიღებ. მოკლედ მე მგონია რომ ბედნიერ ადამიანებს არ ცალიათ ნეგატივისთვის. დეთანხმები. მოლოდინი როგორი გაქვს ოქტომბრის არჩევნების? იცი რა არის? სულ რაღაც სამი კვირა დაგვრჩა. ხო, ვიცი. აა ბიჭო, აი სულ რაღაც სამი კვირა ძალიან ბევრი. როცა დღეში ხვდები ძალიან ბევრ ადამიანს. როდესაც მე მგონია რომ ჩემთან აგრესიული კამპანია არ ექნება ქართულ ოცნებას. ეხა გეტყვირათ, ქვას არ მესურიან რა. ხო. იმიტომ რომ ხა ტიპი რო ბუშტით დადის, ეხა ქვას რო ესრი ძალიან სასაცილო ხარ ეხა. ეხა ორი გოგო რო დადის ქუჩაში, ეხა რა დამესხმებიან ეხა ზონდერები და ქვებს მესურიან, ეხა ყო გამორიცხული ამბავია. ანუ მგონია რომ ეგ კამპანია ჩემთან არ ექნება. მგონია რომ აქ ძალიან დიდ ფულს დახარჯავენ. აქ ჩემთან. ხო, ჩემ რაიონში დახარჯავენ ძალიან დიდ ფულს. თან ყავს აქ ფულიანი ტიპები ბევრი. მარტო ბიუჯეტს ბატონ ბიძინას, ბატონ გივი არის ბიძინა ივანიშვილის მეგობარი პირადი, ანუ მისი პირადი თხოვნით იყრის კენჩს. მე რა კაცო აქ იმდენია, იმდენი პატარ-პატარ ოლიგარქები ყავს ჩვენ აქ ბევრი, რომლებსაც ალბათ ფულს დახარჯავენ. მე ყველას როვნები და თქვენს ეთერსაც გამოვიყენებ, ხო არა მომწრა რა. აუცილებლად ყველამ უნდა აიღოს ფული. აუცილებლად. რასაც მისცემენ, პირობებსაც უნდა უსმინონ, ფული უნდა აიღონ, უნდა დახარჯონ, მაგრამ ის შემოხაზონ ვისაც ენდობიან და ვინც ზუსტად იციან რომ მათ რეგიონებს რაიონებს გააცლიერებს და ვინც მათ რაიონში სიცოცხლე შეიტანს ის შემოხაზონ და ფული აიღონ ქართული ოცნებისგან. ო ნანუკა, წარმატება მინდა ქისა. სულ ესე ანათებდა, გამარჯვება ოქტომბერში, დარწმუნებული ვარ. მეც მგონია რომ გავარჯებ. მინდა რომ გააძლიერო შენი რეგიონი, გიყუროთ ეკრანზე ისევ-ისე და იყო ყველა ჩვენს ოჯახში და გითხრა დიდი მადლობა, რომ ასე დატვირთულ დღეს წესრიგში გამონახე ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა. უღმესი მადლობა.